შუადღე მშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს სამშაბათი არის 12 საათი. როგორც ტრადიციულად სამშაბათ დღეს გვაქვს ხოლმე სამედიცინო რჩევები, ძალიან საინტერესო რჩევები ჩვენი მაყურებლისათვის. მიმოვიხილავთ ხოლმე ხუთ ერთმანეთისგან განსხვავებულ თემას. კი, ნამდვილად. მაგრამ დღეს არამხოლოდ სამედიცინო თემით შემოვიფარგლებით, ხო? ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლებიან გაცემის შემდეგ ბლოკებში. მოდით ახლა ერთად ნახოთ ანალიზს და შემდეგ დავბრუნდებით პირდაპირ ეთერში. Ჰიპოთერაპია, იგივე ცხენებით მკურნალობა. რას მოიცავს ჰიპოთერაპიის კურსი და როგორ ეხმარება ის განსაკუთრებული საჭიროების მქონე ადამიანებს? ალერგიები, რა იწვევს სეზონურ ალერგიას და როგორ უნდა ვუმკურნალოთ მას? სპეციალისტის რჩევები ჩვენს ეთერში. ხელხურცხვირის დაავადებები. ოტოლარინგოლოგი თქვენთვის საინტერესო შეკითხვებს უპასუხებს. ტერარიუმი საკუთარ სახლში. უცნაური გატაცება თუ კოლექციონერის ორიგინალური სურვილი. ტერარიუმისტი თეკლა კვაჭაძე ნახეთ თავის მეგობარ ქვეწარმავალთან ერთად ჩვენ სტუდიაში. Bodybuilding-ი, სხეულის განვითარების გზა თუ სპორტის სახეობა. ადამიანი, რომლისთვისაც bodybuilding-ი ცხოვრების სტილია. ვიქტორ გეგეშიძე ჩვენთან სტუმრად. მაყურებელი, საკუთრებულად ველოდები ალერგიის ბლოგს, იმიტომ რომ ჩემთვის გაზაფხულის დაწყება პირდაპირ კავშირშია ალერგიასთან და აი ამ მოუშორებელ, გაუთავებელ ცემინებასთან და ყველაფერთან. მართლა შენ გაწუხებს ალერგია? კი, ეს ხაში ჩემი მოფი რა? ჩემი მოფიქრებულია ეს თემა. ეს თემა, ვიცი, მაგრამ მე ამ შემთხვევაში მე დაინტერესებული ვარ, იმიტომ რომ ჩემი შვილი არის ალერგიული და შესაბამისად ვერ შეგვიძლია. მართლა, რაში გამოიხატება? ჩემს შვილს კვებითი ალერგია აქვს, თინას და რძის პროდუქტზე აქვს ალერგია და უბრალოდ გეუბნებოდნენ ექიმები, რომ რაღაცა ერთი წლის შემდეგ დრო უნდა და ერთი წლის შემდეგ გადის ეს ალერგია, მაგრამ ჯერჯერობით კვლავ აქვს და გვაინტერესებს შეკითხვები არის. შეგვიძლია ჩვენ ტელემაყურებელს მიმართოთ, რომ თქვენ თუ გაქვთ რაიმე შეკითხვა, შეგიძლიათ Facebook-ის გვერდზე მოგწეროთ და ჩვენ აუცილებლად შემდეგ თქვენ შეკითხვას დაუსვამთ სტუმარს და პროფესიონალისგან ამომწურავ პასუხს მიიღებთ. ღია ფერის ადამიანები სხვათა შორის ბევრად ალერგიულები არიან იდეაში, ვიდრე შავგრემანი ადამიანები და ბავშვობაში მეც ალერგიული ვიყავი, ოღონდ საკვების მიმართ. ესე სეზონურად არ მქონია ნამდვილად და მერე გაგიარა, ანუ იმკურნალი დროსთან ერთად. არა, არ მიმკურნალი. უბრალოდ ორი ვარიანტი არის, როდესაც კვერცხს და თხილს და მსგავს რაღაცებს და მაგის შემდეგ ჩვეულებრივად გადამიარა და დღეს არაფერზე აღარ მაქვს ფაქტიურად. ხო, სწორედ არის ასაკობრივი და არის ქრონიკული, რომელიც ის არასდროს არ გადადის და ძალიან საინტერესოა, იკურნება თუ არა საბოლოო ჯამში. მე როგორც ვიცი, მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება აღმოაჩინო რაზე გაქვს ალერგია და მოერიდო იმას. ესე განკურნება აი ამ რაღაცა კონკრეტული პროდუქტის ან სეზონის ან ცენარის მიმართ ალერგიის განკურნება, მე როგორც ვიცი, შეუძლებელია. უკეთესად მოვისმენთ ალერგიას. ხო, ეს ის შეკითხვებია, რომელსაც აუცილებლად დავუსვამთ ჩვენ სტუმარს. თუმცა მანამდე სანამ ალერგიაზე ვისაუბრებთ, არანაკლებ საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ. ეს არის ჰიპოთერაპია, ხო? რომელიც სიახლეა ჩემთვის პირადად და არის თერაპია ცხენების დახმარებით. ცხენების დახმარებით ჩვენი ჟურნალისტი იმყოფებოდა, მე როგორც ვიცი, საჭირო ადგილას და საჭირო დროს იმისთვის, რომ თქვენთვის კარგად მოეთხრო, რას ნიშნავს ჰიპოთერაპია და რა შემთხვევებშია ის საჭირო. ნახოთ სიუჟეტი რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ჰიპოთერაპია, იგივე მკურნალობა ცხენებით ბავშვებისთვის, რომელთაც ურთიერთობა, მოძრაობა ან ლაპარაკი უჭირთ. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საცხენოსნო ბაზაზე განვითარების დარღვევის მქონე პატარებს გაწვრთნილი ცხენები და შესაბამისი კვალიფიკაციის მქონე სპეციალისტები ხვდებათ და თერაპიაც ასე იწყება. აუტიზმის ბავშვებს ეშინიათ კვეთრი მოძრაობების უჭირთ შესვლა ურთიერთობაში. ცხენი იმდენად დიდი და თბილი ცხოველია და ამიტომაც მათ ეს არაკეთებს თქვენ მოძრაობებს უყვარს ბავშვები. შესაბამისად, ამ შემთხვევაში ბავშვი, მე როგორც ვფიქრობ, იმუშავებს ურთიერთობის მოდელს უცხოსთან და შემდეგ ეს მოდელი გადააქვს თავ სამყაროზე. ამიტომაც არის ეს, ვფიქრობ, ეს რეაბილიტაცია შეიძლება წარმატებული. ჰიპოთერაპია მსოფლიოში აპრობირებული დისციპლინაა. დადგენილია, რომ ის ბავშვებს წონასწორობის დაცვაში, სივრცეში ორიენტაციასა და სხეულის მოძრაობის დახვეწაში ეხმარება.
ეს პროცესი ხელს უწყობს ფსიქიკურ ჰარმონიასა და სიმშვიდესაც. Ჩვენ ჰქონდა ესეთი ძალიან პოზიტიური გამოცდილება შემოდგომაზე, გვეტარებინა ჩვენი აუტიზმის ცენტრის ბავშვები დაახლოებით 1.5 წლის განმავლობაში ცხენების თერაპიაზე. Და მინდა ვთქვა, რომ ჩემთვის მოულოდნელი იყო მართალი გითხრა, ის შედეგები, რომელიც ჰქონდა წმინდა, ასე ვთქვათ, ემოციური თვალსაზრისით ბავშვების. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საცხენოსნო ბაზაზე აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვებისთვის იპოთერაპია უფასოა. პატარებს ცხენზე უნაგირის გარეშე სვამენ, რადგან ასე უფრო მჭიდრო კონტაქტი მყარდება ცხენსა და მხედარს შორის და მკურნალობაც უფრო ეფექტური ხდება. ცხენი თავისი სიტმო, თავისი რხევები, რითმული მოძრაობა, ეს არის ძალიან ძლიერი საერთო მასაჟი და ძალიან კარგად მოქმედებს ისეთი ორგანული პათოლოგიის დროს, როგორც არის, ვთქვათ, ცერებრალური დამბლა. პირველად ადეკვატური ემოცია უჩდება ბავშვს ზუსტად ცხენზე ჯდომის დროს და ზუსტად ცხენთან ურთიერთობის დროს, როცა ისინი ეფერებიან ცხენს, როცა ისინი უცინიან მას. ცხენებთან ურთიერთობას ზოგადად თერაპიული გავლენა აქვს, თუმცა აუტისტური სპექტრის აშლილობის მქონე ბავშვებისთვის ის კიდევ უფრო ეფექტურია. იპოთერაპია ამშვიდებს ნერვულ სისტემას, აკაჟებს სხეულს და მეტყველების უნარზეც კი დადებითად მოქმედებს. ამიტომ მკურნალობის პროცესი უფრო სწრაფად მიდის. ლუკას შედეგები იმდენად დიდია, რომ არ ვიცი რითი დავიწყო. პირველ რიგში მისი სტერეოტიპული მოძრაობები, რომელიც განსაზღვრულ ტერიტორიაზე იყო, მხოლოდ ეხლა გაიხსნა არეალი მისი აღქმის სამყაროსი და მთელ აი ამ სივრცეს ისე კარგად აღიქვავს და ისე უნდა რომ ეს ყველაფერი აითვისოს, ეს ძალიან დიდი რაღაცაა. ამ ჰიპოთერაპიის კურსებმა უამრავი ბგერა წარმოშვა. პირველ რიგში უკვე უშუალო კონტაქტი ცხენთან აჩუს და ძახებით, მერე შორიდან მეძახის დედას. ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის საცხენოსნო ბაზაზე იპოთერაპიის კურსები მომავალშიც გაგრძელდება. გახსოვდეთ, პატარებს იქ ხვდებათ ყველაზე კეთილშობილი, ერთგული და გულისხმიერი თერაპევტი, რომელიც ჭიხვინებს. დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, სტუმარი უკვე შემოგვიერთა, გიგი თევზაძე, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი და ასევე თქვენ ხართ ადამიანი, რომლის იდეაა სწორედ, რომ იპოთერაპიის პროგრამა არსებობდეს, ხო? იდეის ავტორი შეგვიძლია ასე. ხო, არა, იპოთერაპიის პროგრამა ჩემი იდეა არ არის, არ საქართველოს, ჩემი იდეა არის და დიდი ხანი მუშაობდი იმაზე, რომ აუტისტური სპექტრის ბავშვებზე ყოფილიყო ეს გამოყენებული, თორე იპოთერაპია საქართველოში არსებობს, ალბათ ერთ-ერთი პირველი ქვეყანა, სადაც არსებობს იპოთერაპია, ბატონი დიმიტრი წვერევა არის მისი დამფუძნებელი და საერთოდ მსოფლიოში სხვანაირი იქნებოდა იპოთერაპეუტი, თუ წერო ყოფილიყო. ასე რომ ჩვენ მისი ისინი ვართ, მისი მოვალეები ვართ, მაგრამ რაც შეეხება თვითონ აუტიზმს, კი ეს ნამდვილად ჩემი იდეა, ჩემი კვლევებით და სხვა დაკვირვებებით ვივარაუდე, რომ აუტისტური სპექტრის ბავშვებზე კარგი შედეგი უნდა ქონოდა და განსაკუთრებით კარგი, იმიტომ რომ ვარაუდო საფუძვლად ის ჰიპოთეზა, რომ ეს ცხენთან ურთიერთობა ეს არ არის უბრალოდ დაუშვათ რაღაცა ფიზიოთერაპიის მსგავსი, ანუ უბრალოდ ეს ძალიან მნიშვნელოვნად მოქმედებს ემოციაზე აუტისტური სპექტრის ბავშვების და როგორც ამბობენ მშობლები, შედეგი ძალიან კარგია. ახლა იმისათვის რომ ესე სამეცნიერულად სარწმუნო შედეგამდე მივიდეთ, მას უნდა წლები, დაკვირვება ჭირდება. ჩვენ ამას ვაგრძელებთ, ну, როგორც აქ. დიდი წელია ზუსტად, რაც დაიწყეთ აუტისტური. შაშან დაიწყეთ, მანამდე მოსამდელი პერიოდი იყო, მანამდე, ну, ჭირდებოდა ესე იგი ხალხის მოზიდვა, ცხენების გასვლა შესაბამისად, იმიტომ რომ ჩვენ ცხენები უნივერსალური ცხენებია, ну, იმით ეს არ არის სპეციალური დაუშვათ რაიტ თერაპიის ცხენი და სხვა რაღაც ცხენი. ყველა ცხენი აკეთებს ერთად იგივეს, ანუ ყველა ცხენი შეიძლება გამოიყენო ყველა მიმართულებით, ანუ ამას სპეციალურიც უნდა ჭირდება ცხენებს, უნებრივი ასეთ შემთხვევაში. და შარშან გავაკეთეთ პირველი ბანაკი აუტისტური სპექტრის ბავშვებისთვის და ნუ შედეგები ძალიან კარგია. Ну, ყოველ შემთხვევაში იმედის მომცემია, რომ ამას თუ გავაგრძელებთ, რაღაც ესეთი სერიოზული თერაპიული კურსი შეიძლება შევიმუშავოთ საბოლოო ჯამში. და მე ყოველთვის ვეუბნები მშობლებს, რომ ეს ესე არ შეწყვიტონ, რომ ეს ფაქტობრივად არის რაღაც ესეთი მთელი ცხოვრების თერაპია არის ეს აუტისტური სპექტრის ბავშვებისათვის და არის შემთხვევები, აი მაგალითად 300-იანი იყო ის ვითარ კეთო სტუმარი შემოგვიერთდა ამას
დინა ანთელავა, ფსიქიატრი, იპოთერაპიის პროგრამის ხელმძღვანელი იქნება ასევე ჩვენი სტუმარი. მოგძანდით. მოგძანდით. გოგოები ჩაისვათ. კი ბატონო. ბატონო გიგი, დავასრულოთ. და ამასთანაც იყო შარშანი იყო იმაში ავსტრალიაში. ცნობა გაზეთში რომ ცხემა მოარჩინა აუტისტური სპექტრის ბავშვი, ანუ თქვენს მოარჩინა, ანუ ეს იყო ფერმაზე იყო ურთიერთობა ცხენთან, ნუ საბოლოოდ დაუბრუნდა მას ეს სიმპტომები აღარა აქვს ცხენთან ხანგრძლივი ურთიერთობის მერე. ასე რომ ესეთი შანსია, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ყველა შობილმა უნდა გამოიყენოს, თუმცა პრობლემა ის არის, რომ ეს საძვირია. ანუ ხო ცხენ. ან შეიძლება ითქვას, რომ პრაქტიკულად დადასტურებულია უკვე ის. ა პრაქტიკულად ისე როგორ არის? ნუ ესე ვთქვათ, რომ არამესწრო დონეზე კი, იმიტომ რომ ყველა ამბობს, ვისაც შეიძლება ხო შედეგი არის. მესწრო დონეზე ამას ჭირდება სხვა მეთოდები, სხვანაირი ესე დაკვირვება, ხანგრძლივი დაკვირვება, შედეგების აღწერა. ნუ პრობლემა რატო არის ეს დაუშვა, თუ შეიძლება კითხვა დამისვათ, რომ ხო თუ ესეთი კარგია, რატო სოფლიოს მასშტაბით რატო არ გამოიყენა? ნუ პრობლემა ის არის, ძვირია. ანუ ცხენის სერვისი, ეს არის ძვირი, ხო, ეხლა ეს არის ცხენის მოვლა, ეს არის თვითონ ცხენი, ეს არის აი როგორ დინა მაგალითად სპეციალისტი, რომელსაც შეუძლია ესეთ ბავშვებთან მუშაობა. ნუ ჩვენი ეს არის ამ შემთხვევაში, ჩვენი ერთი მხრივ ეს არის ის, რასაც ჩვენ ვიკვლევთ, მაგრამ მეორე მხრივ ეს არის ჩვენი სოციალური ვალდებულების შესრულება უნივერსიტეტში, თუ ესეც ვამბობთ, რომ აუტისტური სპექტრის ბავშვებისაც ეს არის უფასო. ანუ შეიძლება არაფერს არ ხდიან და ჩვენ ამას ვაკეთებთ ერთი მხრივ, იმიტომ რომ ვიკვლევ და დავადგინოთ როგორც თერაპია ჩამოვაყალიბოთ და მეორე მხრივ გავუწიოთ დახმარება უშუალოდ იმ ბავშვებს და იმ ოჯახებს, რომელთაც ოჯახებშიც არის ეს არიან ესეთი ბავშვები. რამდენ ხანში ვხედავთ დაახლოებით შედეგს, როდესაც მშობელს მოყავს თქვენთან ბავშვი? ეს როგორ არის? ეგ ამის თემაზე არ შეგვიძლია, რა ხარ როგორც ერთ შემთხვევაში ლაპარაკობდა, რაღაც სწრაფად ნახა შედეგის, ნუ სხვაებიც ამბობენ რომ შედეგები არის, მაგრამ აი ესე რომ ვიცოდეთ რომ აი აქედან სიტყვაზე რაღაც 3 კვირიდან 10 კვირამდე ამის თემა ჯერჯერობით არ შეგვიძლია, მაგრამ ნუ ვიკვლევ და ნუ ნახავთ ხა ერთ წელიწადში. თუმცა ინტენსიური თერაპია არის ალბათ მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. ინტენსიური თერაპია ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანი. და თვითონ პროცესში ვინ არიან ჩართულები ამ თერაპიის დროს, ვინ იმყოფებიან სეანსის დროს, ვინ იმყოფებიან ბავშვთან? თვითონ პროცესში ჩართულია, ნუ ცხენის და ბავშვის გარდა, რა თქმა უნდა, ჩართულია თერაპევტი, რომელიც ხელმძღვანელობს ამ პროცედურას და ორი დამხმარე აუცილებლად, რომ ბავშვი არ ჩამოვარდეს ცხენიდან, მით უმეტეს რომ აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვს შეუძლია უცებ გადაწყვიტოს, რომ აღარ უნდა და უნდა ჩამოხტეს, ანუ რაღაც დამხმარე პერსონალი. თუმცა ხო მუშაობთ იმაზე, უნაგირის სქემაზე, რომ შეიძლება ეს ორი დამხმარე აღარ დაჭირდეს და ბავშვი უფრო კარგად იგრძნობს თავი უნაგირში, ნუ ალბათ რაღაც ერთ წელიწადში. ზოგადად რა პროცესი მიმდინარეობს ბავშვის ორგანიზმში, როდესაც მას ცხენთან აქვს ურთიერთობა? რატომ არის ეს ცხენების თერაპია ესეთი მაგიური შეიძლება? ხო, ზოგადად ნუ ყველამ ვიცით ის, რომ ცხოველის და ადამიანის ურთიერთობა ეს გარკვეულწილად არის თერაპია, მაგრამ აი უშუალოდ ცხენ. ეს ჯერ არავინ არის. კი, არა, ნუ შეიძლება რაღაც ისე სქემატურად შეიძლება ვთქვათ, რომ აქ არის ერთი მხარე ფსიქოფიზიკური, როდესაც ბავშვი ზის, ან ადამიანი ზის ცხენზე, ის ცხენის რხევები, ცხენის მოძრაობა, ეს პროცესი ძალიან დადებითად მოქმედებს პროპრიოცეფციაზე და იწვევს რაღაც დადებით პროცესებს მთელ ორგანიზმში. და მეორე მხარე არის ფსიქოლოგიური. როცა პატარა ბავშვი უცებ აღმოჩნდება დიდ ცხოველზე და უფრო მეტად როცა ის მართავს ამ დიდ ცხოველებს, ეს რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი ემოციური განცდა და დადებითი განცდა. პლუს ამასთან ამას ერთვება რაღაც გარკვეული შიში, არ ჩამოვარდე, რაღაცა არ მომივიდეს, რომელიც იწვევს მობილიზებას და ბავშვი ახერხებს რაღაც უფრო გამოიყენოს თავისი შესაძლებლობები, ვიდრე ჩვეულებრივ სიტუაციაში. აი ძირითადად ეს, ნუ პლუს რა თქმა უნდა ამ ცხოველთან ურთიერთობა, ეს სითბო, ეს რაღაც ემოციური დატვირთვა, რაც ყოველთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. როგორც ამოვიკითხე, სადღაც ცხენზე მჯდომი ადამიანი ზუსტად იმ მოძრაობას აკეთებს, იძულებით უწევს იმ მოძრაობის გაკეთება, რასაც ცხენი აკეთებს. ხო, ვერ გააკეთებს უბრალოდ, იმიტომ რომ ჩამოვარდება ეს, ვერ გააკეთოს და აი სხვა შეიძლება ეს იყოს, აი დიმიტრი წერავას კლება იყო ეს წინა საუკუნის პირველ ნახევარში, როდესაც მან დაადგინა ესეთი ეფექტურობა გულთამოწყობებისათვის რაი თერაპიის. როდესაც ესე იგი აქ პერიფერიული საჩქარება, პულს საჩქარება არის პერიფერიული, ამიტომ გულზე დატვირთვა არ მოდის და ამიტომაც ცხენი ძალიან კარგია და ეს ის არის. ბატონო დიმიტრის დადგენილია. ეს ისტორია უფრო კარგად რომ მოგვიყვეთ, როდესაც ამ კითხვაზე ახლა გვეპასუხებთ. ჩვენ არ ვიცოდით ზოგადად იპოთერაპიის ისტორიის შესახებ საქართველოში და
ეგეც რომ მოხდა. ამიტომ ეს არის ესეთი რაღაცა, ნუ ეს აუცილებლად ჰარმონიაში უნდა იყოს ცხენი და მხედარი. ხა რაც შეეხება თვითონ აუტიზმის, რატო აუტიზმური სპექტრის ბავშვებზე რატო მოქმედებს კონკრეტულად რატო მოქმედებს, ეს არ ვიცი. ამას ვიკვლევთ ქიმიურ ბიოლოგებთან და ფიზიოლოგებთან და ნახოთ შეიძლება ქონდეს ამაზე პასუხი. კონკრეტულად ამაზე პასუხი რატო არის დაუშვოთ განსხვავება დაუშვოთ რატო არ მოქმედებს ასე, ნუ ესე ძალიან კარგად რატო მოქმედებს აუტისტური სპექტრის ბავშვებზე, ნუ ალბათ გვეცემა პასუხი რამდენიმე ხაზში, ნუ ჯერჯერობით ეს ჩვენთვის უცნობია. Ну გარდა იმ ზოგადი იმისა, რაც დინა მილაპარაკობს, ნუ ამიტომ კარგია და ნუ კარგია ცხედაჯდომა ბავშვისთვის. Და ხა თვითონ იმასაც შეეხება ისტორიას, ხო, სადღაც იწყება, როგორც გითხარით, წინა საუკუნის პირველ ნახევარში, ბატონო დიმიტრი წრევა, რომელიც არის იყო არის კიდევ არის ცხენოსანი და ექიმი, ეს იშვიათი ის არის და კარგი ექიმი, რეაბილიტაციის სპეციალისტი. ეს იშვიათი დამთხვევა და მან დაიწყო აი პირველი თავის რუს კოლეგებთან და დაიწყო პირველი ექსპერიმენტების ჩატარება მიმაზე. რაი თერაპიაზე, ანუ რა ფიზიოლოგიურ პროცესები ხდება ადამიანის ორგანიზმში, როდესაც ადამიანი ზის ცხენზე. და ამ წიგნიც არის გამოსული, ჩვენ უნივერსიტეტმა გამოუშვა შარშან ეს წიგნი, ქვია დინა ჰიპოთერაპია, ქვია თუ რა ჰიპოთერაპია, ჰიპოთერაპია ქვია. და ამაში ყველაფერი ესე არის აღწერილი, ანუ ეს ფიზიოლოგიური მხარე, ანუ რა ესე იგი რა ხდება, როდესაც რა მოძდის ხედავს, როდესაც ის ზის ცხენზე. Да, сорт так ერთ-ერთი საინტერესო ეფექტი ის იყო, რომ ამ დროს და რატომ არის მაგალითად ეს რაი თერაპიის ერთ-ერთი ძალიან კარგი გული თავდაცვისათვის, იმიტომ რომ ოღონდ რა თქმა უნდა ესეთი სპეციალისტის დაკვირვებით, ანუ ისე თავი ისე არ შეიძლება, ანუ სპეციალისტის დაკვირვების გარეშე, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში გული არ იტვირთება. ადამიანის გული არ იტვირთება და ეს ცხენი და მხედარი მუშაობენ ერთად, ნუ აქ არის კიდე სხვადასხვა ესეთი ფაქტორები ერთვება. Да, когда დაიწყო ეს აი სწორედ ეს ისტორია, ეს ეს მეცნიერული რეთერაპიის ისტორია საქართველოს. მე როცა სწავლობდი ცხენზე ჯდომას, ეს დიდი ხნის წინ იყო, დაახლოებით 30 წლის წინ იყო. ისე ჩვენთვისაც არ იქნებოდა ორი გოგონა. ყველა ადამიანისთვის მე მგონი. აი მაშინ მახსოვს, რომ ეს ბატონი დიმიტრი როგორ ატარებდა გაკვეთილებს ამ რეთერაპიის. ხო, მაშინ თქვა კარგად არ მესმოდა რა საკეთებდა. მაგრამ ნუ ახლა რაც დრო გავიდა და რაც უფრო ჩავიხედა, ნუ კარგად გავიგე რა მნიშვნელობა აქვს ამას. არა მარტო ბავშვებისათვის, არამედ საერთოდ აი ამ კულტურის განვითარებისათვის, იმიტომ რომ ეს არის კიდევ ერთ-ერთი გზა, რომ ცხენი, რომელიც არის, რა ვიცი, 6000 წელი ადამიანს უკვე მოშინაურებული ყავს, მისის ესე იგი ამ ჩვენს საზოგადოებაში ცოცხლად დარჩენის და გამოყენების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გზა. ამდენი ხანი არის არსებობს ეს თერაპია და არც ერთ დიდ მეცნიერს არ გასჩენია მისი სურვილი, რომ სრულყოფილი კვლევა ჩაეტარებინა? იცით როგორ არის, ახლა ეს არის ну, საერთოდ დიდი მეცნიერები ხდებიან, მას მეერაც კვლევას ატარებენ და შედეგები აქვს, ანუ. ხა, ну, ისეთი მეცნიერები, რომლებიც უკვე ძალიან ბევრად გააკეთეს, რატო არ დაინტერესდნენ ამ თემით? ცერებრალურ დამბლასთან დაკავშირებით არის, მე მგონი, კიდევაც ჩატარებული კვლევა. ხო, მოდი, სხვა შემთხვევები ვახცენოთ, არა მარტო აუტისტური სპექტრის მქონე ბავშვების შემთხვევაში, კიდევ არის რამდენიმე შემთხვევა, რა შემთხვევაში შეგვიძლია რომ შეობლემა მივიყვანოთ ბავშვები, ისევე როგორც ძალიან კარგი შედეგები არის ცერებრალური დამბლის დროს, განსაკუთრებით აი სპასტი რეფორმის დროს, როცა სპასტიკა არის მომატებული და ეს ძალიან კარგად ხსნის სპასტიკას და გიპერკინეზებს, აი ეს ცხენზე ჯდომა და ვარჯიში. Да, ამის გარდა, ну, რა თქმა უნდა, სკოლიოზი, ეს ყოველთვის, ხო, ეს ჩვეულებრივად, იმიტომ რომ ცხენზე როცა ზიხარ, იძულებული ხარ, რომ ძალიან სწორად იჯდე და კეთილი პრობლემა კიდევ ის არის, რომ რაი თერაპია, მეგონი მარტო საქართველოს ქვეყანა, სადაც რაი თერაპია არის, ესე იგი, ნაწილი ჩვეულებრივი მედიცინის. ანუ სხვაგან ეს არის ტრადიციული მედიცინა, როგორც ვიცი, ხო, მეგონი, მეგონი ესეა, ხო, მარტო საქართველოსი ესეც ბატონ დიმიტრის დიდი დამსახურება. ამიტომაც შეიძლება ვთქვა, რომ საქართველოსი ყველაზე უფრო მეტად არის იმის საფუძველი, რომ მეცნიერება იკვლიონ და დაადგინონ, ანუ რა კონკრეტულად რა მექანიზმებია ჩართული და ფიზიოლოგიურად რა მექანიზმები მუშაობს ამ დროს. სხვაგან რაი თერაპია მაინც არის ესე ტრადიციული მედიცინის, ესე ხალხური მედიცინის ფორმა, თუმცა არის კვლევები, კი კვლევებს ატარებენ ესენი განსაკუთრებით ესე ფსიქოლოგები, ესენი ოკუპაციური თერაპიის სპეციალისტები ამ კვლევებს ატარებენ და შედეგები არის, მაგრამ ნუ ხა ესეთი რომ ესე მიზანი მიმართული და მასშტაბური კვლევები იყოს, ესეთი რაღაცა არ ყოფილა. რამდენად პოპულარულია და რა უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ ყველა სოციალური ფენისთვის იყოს შესაძლებელი? იცი რა უფასოა, ნუ კადა შესაძლებელი ყველა აუტისტური სპექტრის მქონე. მე ვამბობ ზოგადად კულტურა რომ ჩამოყალიბდეს და პოპულარიზაცია მოხდეს. რა მე როგორც ვიცი ძალიან ძვირია და თქვენც ახსენეთ რომ ზოგადად აი ზოგადად ხო ახლა ძვირია სერვისი, ნამდვილად არა მარტო საქართველოს დაინტერესება, სახელმწიფოს ხვინა ყურადღება, ან დაუშვა ბიზარ ადამიანებს ხვინა ყურადღება, რომელიც ამ ფონდს შექმნია და ნუ შემდეგ ახლა როგორც თქვენ მსოფლიოში ეს ფონდი იმუშავებს ამ მიმართულებით, რომ
Вообще ეს თერაპია იყოს ესეთი ფართოდ მისაწვდომი ყველასათვის. ეს სავსები შეიძლებაა. მეტად პოპულარული მართალია. შესაბამისად, რა თქმა უნდა, გახდება პოპულარული სამი. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის, დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და იმ ინფორმაციისთვის, რომელიც ჩვენ მოგვაწოდე და ჩვენ არ ვიცოდით და მე დარწმუნებული ვარ, ჩვენმა ტელემაყურებელმა ძალიან ბევრი რამ შეიტყო თერაპიის შესახებ, ანუ ცხენების დახმარებით თერაპიის შესახებ. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. რეკლამის დროა ჩვენს ეთერში და უბრუნდებით რამდენიმე წუთში.